გამარჯობათ, მოგესალმებით, მეგობრებო. მოკლედ, მინდა გამოეხმაურო ამბავს, რომელიც გუშინ მოხდა, გუშინ წუხელ ბევრი ცუდი ამბავი მოხდა საქართველოში. ხა ძნელია გამოარჩიო, მაგრამ არ გულისხმობ აი იმ ფაქტს, როდესაც კვლელობა მოხდა და იქ უბედურება დატრიალდა ვერაზე, ამაზე არ მაქვს საუბარი, ამაზეც ვიტყვი ორ სიტყვას ბოლოსკენ ვიტყვი, მაგრამ მანამდე მინდა აი ამ სხვა სისაძაგლეზე ვთქვა ორი სიტყვა, რომელიც აი ვითომ ნოდარ დუმბაძის სახელთან დაკავშირებით და ნოდარ დუმბაძის ხსოვნის და ღირსების და ამის დაცვასთან დაკავშირებით მოხდა. ეს აი ამ ამბავს გულისხმობ. ეს ამბავია. აი ერთი ჩამოყალიბებული სირი არის ვიღაცა გამოქლიავებული. ჩვეულებრივი რიგით, ჩვეულებრივი ურჯულოა, არაფერი განსხვავებით, ოქრიაშვილი არის გვარად, რომელიც ეს დღეებია განსაკუთრებით პოპულარული გახდა, რომელიც ნოდარ დუმბაძეს ლანძღავდა და აგინებდაო და ნავიცი ნოდარ დუმბაძემდე იმდენი ლანძღვაგინებები ქონდა გაკეთებული ამ ადამიანს, მაგაზე არ მოუღია ხმა არავის. და აღმოჩნდა, რომ ეს თავდამსხმელიო ნოდარ დუმბაძის ლანძღვის გამო, ვინც დაესხა თავს და კალახაო, თვითონ მისი ფეხით მივიდაო პოლიციაშიო და მოკლედ ვაბა როგორ გეგონა ჩვენ დიდ მწერალს, რომ შეეხედა ესე შემდეგ და ესე შემდეგ. მოკლედ თავშივე მინდა გითხრათ რა, ეს არის ჩვეულებრივად უშიშროების დადგმული, ეს არის თვითონ ხელისუფლების მიერ გაკეთებული ხელწერა, ზედმეტია ახლა ამაზე ლაპარაკი. ვინმე არ დამიწყოს ახლა აქ, რომ ვიღაცას გული აეწვა ნოდარ დუმბაძესთან დაკავშირებით და კაცი 84 წელსაა გარდაცვლილი, 41 წლის მერე მიცვალებულის ხსოვნა და ის დაიცვა ვიღაცამ თურმე და შეურაცხყოფილად ჩათვალა თავი და გაუხეთქა წვერპერი ამას. ამ საკითხიდან მინდა დავიწყო ყველაფერი. ეს არის თავიდან ბოლომდე უშიშროების დადგმული ხელწერა, რომელიც ხელწერაც საერთოდ ამათ ახასიათებთ და გეტყვით ძალიან მარტივად. პირველ რიგში რაშია საქმე? ბიჭო, საქართველოში რომელ მწერლის პატივისცემაზე გაქვთ საუბარი, რომელ ღირსებაზე გაქვთ საუბარი, რომელ თავმოყარეობაზე არის საუბარი, როდესაც ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ესე იგი განდონებზე გამოსახეს ჩვენი დიდი მეფე აღმაშენებელი, თამარ მეფე, წმინდანები და მაშინ ამ ყველაფერმა ისე ჩაიარა, რომ პასუხი არავის არ მოთხოვეს. არც ხელისუფლებამ არ მოთხოვა და არც საზოგადოებამ არ მოთხოვა, თუ ვერ მოთხოვა და მან გაიარა, ასე ჩაიარა ამ ყველაფერმა და თურქი ყავდა იმ ძუკნას ქმარი და დავით აღმაშენებლის პრეზერვატივებზე გამოხატვით გაიწყო საქართველოში ბიზნესი და ეს რა ვიცი, დიდად არავის არ დაწვია გული ამ საკითხთან დაკავშირებით. მე გაგახსენებთ იმას, რომ მკვლელი ღვთისმშობელი რო იქნა რუსთავი ორის ეთერში გამოტანილი და გაბუნია რომ 1000 ბინძურეს და 1000 ტალახსისრო და ამ დროს ვინც მივიდა და ჩვენი ბიჭები იყვნენ მოთხოვეს პასუხი და იქ ერთო ჟურნალისტს სვერპერში მოხდა ყველაფრის გამო, მე მთელი საზოგადოება და იქამდე ეგრეთ წოდებული სასულიერო პირები ჯაღმაიძის თამადობით და შიოს თამადობით აქეთ გვეუბნებოდნენ, რომ ქრისტესთვისო წამებას ველოდეთო, მე რა უთუ დაგიჭირენო, კაცო, მაგი არაფერიაო, იჯექითო ციხეშიო, ქრისტეს სიყვარულითო რა პრობლემა არისო. მე არ შემიძლია გავიხსენო ახლა ათასობით ესეთი მოვლენა, როდესაც ეროვნულ ღირსებაზე და ეროვნულ თვითშეგნებაზე მომხდარი 1000 შეურაცხმყოფელი რამ, აგერ ხმა არავის არ მოუღია. და უცებ ვიღაცას ესე იგი თავში დაარტყა და ვიღაცა გამოსირებული, ჩამოყალიბებული სირი, დიშლა, რომელიც აქამდე თურმე ეკლესიების მგრეველად უნდოდა რომ გამოსულიყო და ეს ვიდეოც დევს ინტერნეტში,
თურმე ეკლესიას რო უყურებდა რომ ეკლესია რო ინგრეოდა და დედა ესმინდა რომ გამოვიდეო ჯერ ამის დედა შევეცი ამ ერშვილს რო გაზრდი მე ამის კაცობა და ადამიანობას მოუტყან გამზდელი ხო და არც მაშინ არავის არ მოუთხოვია ამისთვის პასუხი და უცებ მოხდა აგერ დროსა და სივრცეში ვიღაცამ თურმე შეხვდა შემთხვევით ქუჩაში და რა თქვი ბიჭო შენ ვაჟაშაველაზეო ის ვიდეო რო ტრიალებდა იმაში ის მართლა გულწრფელი დამოკიდებულება იყო აგერ უცებ ვიღაცა მივიდა და მოთხოვა თურმე პასუხი რას ქვია შენო მას ნოდარ დუმბაძესო შეეხებო რა ტრიალებს მე ატყდა ერთი ამბები ვაიმე ღმერთო და ვაიმე ასე და მე იმ წუთში დაიწყეს ამათმა ამ ნაძირლებმა რომ გახსენება დაიწყეს იმის რომ თურმე ზვიად გამსახურდიასთან ნოდარ დუმბაძეს არ ქონდა თურმე კარგი ურთიერთობა წერალთა კავშირში გარიცხვასთან დაკავშირებით იქ ხელი მოაწერა თურმე რაღაცას და გაიხსენეს ეს ძველი სიბინძურეები რაღაცები რაც მომხდარა ახლა დასამალი არავისთან არაფერი არ არის ის რომ ახლა ვინც არ იცის საქართველოს უახლესი ისტორია ზვიად გამსახურდიასთან ბევრს შეეშალა მათ შორის ნოდარ დუმბაძესაც შეეშალა კი მაგრამ მარტო ნოდარ დუმბაძეს კი არა მთელ საქართველოს შეეშალა ზვიად გამსახურდიასთან განსაკუთრებით აი ამ სანაბოზრეთ ინტელიგენციას რომელი ინტელიგენციას გამოვიდა და არათუ წერალთა კავშირიდან გარიცხვას მოაწერა ხელი ტყვია ესროლა ეროვნულ ხელისუფლებას რო იცოდეთ ის ხო და რა ვიცი არც ამ ხალხისთვის არავის არ მოუთხოვია პასუხი და ვინც ამას ავრცელებენ ახლა ეს ლიბერალური ფლანგი განსაკუთრებით ესენი იყვნენ ზვიად გამსახურდიას და ეროვნული მოძრაობის წინააღმდეგ და ახლა თუ რაიმე დაპირისპირება ჰქონდათ ზვიად გამსახურდიას და ნოდარ დუმბაძეს ერთმანეთში ეს იყო ორი ინტელექტუალური ადამიანის დაპირისპირება რომელი დაპირისპირებაშიც ზვიად გამსახურდიას ჰქონდა ესეთი რაღაცა პრეტენზია ჰქონდა ნოდარ დუმბაძესთან მიმართებაში რომ იმ შემოქმედებით რომელიც მან მიუძღვნა იგივე მზიანი ღამე თეთრი ბაირაღები და ესე შემდეგ მან მოახდინაო ამითო როგორც მწერალმაო კრიმინალის რომანტიზება და კრიმინალის რომანტიზებამ დაღუპა საქართველოს ახალგაზრდობაო და ძნელი ამაში არ დაეთანხმო ზვიად გამსახურდიას რომ საქართველოში ქუჩურმა მენტალიტეტმა რომელიც იყო ფრჩხილებამდე გამჯდარი ახალგაზრდობაში გამოიწვია ქართველი ერის ახალგაზრდობის ჩამოშორება ეროვნულ საწყისებს და ქურდული სამყაროს და შავი სამყაროს მიმართებით დადგომას ყველას თავის არჩევანი აქვს ცხოვრებაში ვინ საითაც უნდა ისე დადგეს კაცი უნდა იყოს ადამიანი პირველ რიგში და ღირსება უნდა კონდეს და მე იმას ვიტყვი ჩემი მხრიდან ვიტყვი მე ამ ძიმე ემიგრაციულ პერიოდში რაც მომიწია ცხოვრებამ შავი სამყაროს ხალხი და ქურდული სამყაროს ხალხი უფრო დამდგომია ემიგრაციაში გვერდზე და 1000 სიკეთე გაუკეთებიათ ჩემთვის ვიდრე აი ამ გინდა ინტელიგენციას, გინდა პატრიოტებს და გინდა რამეს. ამაში არ არის საქმე. კაცი ყველგან კაცი უნდა იყოს. პირიქით, ნამდვილად არ მაქვს წინააღმდეგობა იმ ადამიანებთან, ვინც თავისი იდეით დგას ამ გზაზე, ღმერთმა გაუმარჯოს ყველა იდეინ ადამიანს. ამაზე არ არის საქმე. საქმე არის ის, რომ როგორც ქვეყნის ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთმა შემქმნელმა ნახა შესაბამისი პრობლემა დაინახა ჯერ კიდე როდის და თქვა რომ ამ ყველაფერს აღზევებას შემოქმედებამ შეუწყო ხელი. თუმცა ახლა ბევრი რაღაცა განსხვავდება ერთმანეთიდან, იმიტომ რომ მაშინდელ ქურდებს და კრიმინალურ სამყაროს იმდენი წიგნი ჰქონდათ წაკითხული, დღევანდელი პროფესორები რო არიან, ალბათ იმათ არ აქვთ იმის ნახევარი წაკითხული და მაშინ კითხულობდნენ მაინც და ახლა ნოდარ დუმბაძე სიმართლე გითხრათ, თანამედროვეობაში აღარც კრიმინალი კითხულობს და არც ინტელიგენტია, ასე რომ ვთქვათ, ხო? მაგრამ აი რადონის ღრმა ფესვები აქვს ამ ყველაფერს. დაიწყეს აქედან და ატყდა ცივილ-კივილი და აი თურმე ესე იგი ესეთ თამოყარი ხალხი აღმოჩნდნენ თურმე საქართველოში რომ ადგენდა და ამას დახვდნენ ვიღაცები და გაულეწეს სვერბელი და რა თქვი ბიჭო შენ ეს არის ქართული ოცნების ჩვეულებრივი პოლიტიკა, რომელი პოლიტიკაც იყო თავის დროზე ნაცმოძრაობის, მანამდე შევარდნაძის ზონდერული პოლიტიკა, რომელი პოლიტიკაც წარმატებით მიმდინარეობს და ტაშს უკრავს ამ ყველაფერს ქართული ოცნება და სახელმწიფო არის იგივე კრიმინალი, სახელმწიფო არის იგივე ზონდერი, როგორი ზონდერიც იყო სააკაშვილის დროს, ისე არის ივანიშვილის დროს და
ამ რეჟიმს უკეთესი შექმნა არ შეუძლია. დამიჯერეთ ხალხო, მილიონი წელიწადი ღმერთმა დაიფაროს, რომ ქოცები იყვნენ სათავეში, ამ იდეოლოგიის ხალხი იყვნენ, ამ მოჯადოებული წრიდან საქართველოს და ქართველი ერი ვერასდროს ვერ გამოვა, იმიტომ რომ არ შეუძლიათ ამათ სხვანაირად აზროვნება, ეს არის ნაცმოძრაობა და ქოცმოძრაობა, საქართველოს მოღალატეთა კავშირის მარჯვენა და მარცხენა ყვერი, რომელიც ერთმანეთთან არაფრით არ განსხვავდება. რა შეიძლება ამ ყველაფერში მომხდარიყო? ჩვეულებრივად ნორმალურ საზოგადოებაში აი ესეთ დებილს, აი ესეთ ავადმყოფს დაიბარებდნენ სადმე ტელევიზიაში, რადგანაც ის წარმოადგენს ოპოზიციურ ძალას, რადგანაც ის წარმოადგენს ალტერნატიულ აზრს და ეს ალტერნატიული აზრი და ეს ახალგაზრდობა, ეს არის ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის გამოზრდილი საქართველოს მომავალი თაობა, რომელი მომავალი თაობა დაღუპულია, განადგურებულია, დაცლილია ეროვნული იდეალებიდან, დაცლილია ზოგადად კრიტიკული აზროვნებიდან. კარგი შეიძლება ეროვნული არ იყოს ადამიანი, კაცო, მაგრამ ზოგადი განათლება ხო უნდა კონდეს. ნოლი განულებული, გადაქცეული არის ნაცებად და ქოცებად და აი ეს ორი ავადმყოფი ძალის მიერ მოწამლული ახალგაზრდობა მიიღო საქართველოს. და კიდე მიიღებს, კიდე ბევრს მიიღებს, იმიტომ რომ განათლების სისტემა აი ესეთ ახალგაზრდებს ზრდის. და სამწუხაროდ აი ამის ტაშის დამკვრელი ბევრი არის, ხო? იქ რამდენი ახალგაზრდა იყო, რამდენი მით რა ქვია, ამის ავადმყოფობას ტაშს რო უკრავდა და ჰიჰი-ჰაჰა რო ხდებოდა. ასეთ შემთხვევაში არ შეიძლება ერთი გაუნათლებლობას განათლებით უნდა ებრძოლო. ეს ერთი. მერე და მეორე არ შეიძლება თუნდაც აი ამ დამპალ აყროლებულ იდეოლოგიას, რომელთაც მოწამლულია საქართველოს ახალგაზრდობის დიდი ნაწილი, ეს ნეოლიბერალური შხამი, შენ დაუპირისპირო მუშტი და კეტი. არა ნეოლიბერალიზმს კი არა, ზოგადად არანაირ იდეოლოგიას არ შეიძლება ტანკი და იარაღი დაუპირისპირო, იმიტომ რომ იმით უფრო გააძლიერებ ამ ყველაფერს. რა უნდა გაეკეთებიათ? ამათ უნდა დაეძახებიათ ამ ახალგაზრდებისთვის, მეორე მხარეს უნდა დაეძახებიათ განათლებული, ჩამოყალიბებული ახალგაზრდებისთვის, ჩვენში უნდა დამჯდარიყო უფროსი თაობის განათლებული ადამიანები, უნდა შემდგარიყო დისკუსია ამ საკითხებთან დაკავშირებით, უნდა მომხდარიყო საჯაროდ განხილვა და საჯაროდ ხალხს უნდა დაენახათ, რომ ამ განათლების ადამიანები, ამ იდეოლოგიაზე მდგარი ახალგაზრდები, ეს არის კატასტროფა, ეს არის ავადმყოფობა, ეს არის დაღუპვა ქვეყნისთვის, ეს არის დაღუპვა ერისთვის და ასეთ ბიოლოგიურად უკვე ჩამორჩენილ გონებრივად განუვითარებელ ამ ხალხს უკვე გონებრივი განვითარების პრობლემაც აქვს, იმიტომ რომ როდესაც ბავშვი მოზარდი თავის დროზე წიგნით და სხვა საგანმანათლებლო საშუალებებით არ ინტერესდება და არ ვითარდება, არ მხრდება უკავია მხოლოდ და მხოლოდ ტელეფონი, ეს დასკვნა არის ჩვეულებრივი გაკეთებული. ახლა აქ დანიამ დაიწყო და 13-15 წლიდან საერთოდ ტელეფონის გამოყენება აიკრძალათ მომავალ თაობას, იმიტომ რომ ტვინში კლავს ისეთ ნეირონებს, რომელიც მოზარდასაკში ვითარდება და თუ მაშინ არ განვითარდა, მერე უკვე მისი განვითარება შეუძლებელია. ამიტომ ესენი არიან ბიოლოგიურადაც განუვითარებელი ადამიანები. ბიოლოგიურად განუვითარება, ამათი ტვინი არ არის განვითარებული ისე, როგორც ნორმალური ადამიანის ტვინი უნდა იყოს განვითარებული, ეს მოიტანა თანამედროვე ტექნოლოგიებმა და ახლა ზნეობრივად და მორალურად რომ ბიოლოგიური მასაა, მაგაზე საერთოდ არ ვლაპარაკო. აი ეს უბედურება ხდება საქართველოში და ამას დაუპირისპირეს მამუკია მდინარაძის მიერ ჩამოყალიბებული რაღაცა ზონდერ ჯგუფის ისა, ვიღაცა დაგრუზა, ეგერა ბიჭო ეს და გალახეთ ეს და აკეთ და იქეთ. აი რა თქმა უნდა ჭყონდიდელმა უთხრაო დავით აღმაშენებელს თუ ქვეყანა გინდა ჯერ ხალხს ღირსება უნდა დაუბრუნო. დიახ, ხალხს ღირსება უნდა დაუბრუნო. უღირსი ადამიანი ვერაფერს ვერ შექმნის, მაგრამ ამათ ღირსეული ადამიანები არ ჭირდებათ, იმიტომ რომ ახლა არიციან ქოცებმა და საერთოდ ბიძინა ივანიშვილმა საერთოდ ღირსება რა არის და როგორ ფასობს. ღირსება შეიძლება დაუბრუნოს ხალხს, ადამიანს, ვისაც თვითონ გააჩნია ღირსება. უღირსი ადამიანი, რომელსაც თვითონ ღირსება არ გააჩნია, როგორ დაუბრუნებს ხალხს? როგორ დაუბრუნებს? ვერ დაუბრუნებს, ხო? რაც არ აგაქვს, იმას ვერ დაკარგავს ცხოვრებაში. როგორ უნდა დაკარგოს ინდის ნამუსი, თუ ის არ გაგაჩნია ბუნებრივად, ხო? აი ესეთი უამრავი რაღაცა ის დავით აღმაშენებელი იყო და ჭყონდიდელი იყო და ესა ბიძინა ივანიშვილი და ესა ჯაღმაიძე და შიო. და ეს ამათ როგორ შეუძლიათ გამოზარდონ ნორმალური თაობა? ბიძინა ივანიშვილს როგორ შეუძლია აღზარდოს მომავალი თაობა? როგორ შეიძლება დღევანდელ ჯაღმაიძეს და ამათ რა ქვია, ამათ ყანდურებს აღზარდონ ზნეობრივად და მორალურად განვითარებული ადამიანები, როდესაც თავად არიან მორალური უროდები? როგორ შეუძლიათ ამათმა გაზარდონ ნორმალური ქრისტიანები? რა თქმა უნდა ვერ გაზრდიან.
რა თქმა უნდა დაიყვანეს მის დონეზე ხალხი, იმიტომ რომ ესეც დეგოლის ცნობილი ფრაზა არის, დაუშვებელია სახელმწიფოს სათავეში დაბალი დონის ადამიანების მოსვლა, ისინი ქვეყანას თავის დონეზე დაიყვანენ. დიახ, არის ეს ჭაობი შექმნილი. ეს ჭაობი არის შექმნილი, თან თაობათა ცვლის პერიოდი არის და ეს თაობა უკვე ნელ-ნელა მოდის, ძლიერდება და ფიზიკურად ძლიერდება. ყველგან ესენი არიან და გინდა არ გინდა ძალიან რთულია ახლა ამ საზოგადოებაში საუბარი. ამიტომ ჩვენი უბედურება, ქართველი ერის უბედურება, ყველაფერი წარმოშობილი არის გაუნათლებლობიდან, ყველაფერი წარმოშობილი არის უწიგნურობიდან. მე მიმიფურთხებია იმათთვის, რაც შორის ეს კონცეფტს რო აქვს და თავისი ტროლზაოდები რო აქვს და რო ატრიალებენ ახლა ვიდეოს და ფოტოებს და ტაშს რო უკრავენ, აჰა, ხო მოხვდა, აბა როგორ ეგონა, ბარანაირად შეიძლებოდა, როგორ შეიძლებოდა დუმბაძეზე შეურაცხყოფის მიყენება და ესე შემდეგ. დარწმუნებული ვარ, ამის დამწერს დუმბაძე წაკითხულიც არ აქვს. წაკითხულიც არ აქვს. ნამდვილად არ აქვს წაკითხული. მოდებაში არა, თუ არა იმდენი მაინც ესოდინებოდა ბაბუა რომ მომიბრიდა შუბზე ძარღვი რო გაგიწყდებაო, ხო, მე მარტივია ცხოვრებაო. ძარღვი არ უნდა გაგიწყდესო ადამიანს შუბზეო. აი ამაში არის მთელი უბედურება და აი იმ ვერაზე მომხდარ უბედურებას მინდა გამოვეხმაო. რას ელოდებით თქვენ? ღმერთმა გაანათლოს ეს ახალგაზრდა სიცოცხლით სავსე ბავშვი და იქ დანარჩენები დაჭრილები და დაჭეხილები. რას ელოდებით თქვენ? რას ელოდებით? აი თქვენ რას ელოდებით? უკეთეს და ტრაგედიები რო წინა გვაქვს და წინ მოვიმკით ამ ყველაფერს, რას ელოდებით თქვენ? იდეოლოგიზირებული ახალგაზრდობიდან. გაუნათლებული და დეიდეოლოგიზირებული ახალგაზრდობიდან. რას ელოდებით? კი, გასაგებია, ხა კრიმინალი ყველა დროში ხდებოდა, უბედურება ყველა დროში ხდებოდა, გაუგებრობა ყველა დროში ხდებოდა, მაგრამ დღეს რო ხდება ახალგაზრდა თაობაში, სიძულვილი, ბოროტება, შხამი, გესლი, 1000 უბედურება, იმდენი არასდროს არ ხდება. არ მომხდარა საქართველოში და ავიც ღმერთმა დაგვიპაროს, ამაზე დაბლა თუ დავართ, მაშინ თუ მოხდება. რატომ კლავენ ასე მარტივად? რატო ხოცავენ ახალგაზრდები ერთი მეორეს? იმიტომ რომ ეკლესია და ქრისტიანობა და ის სკოლიდან გამოაგდეს. ღმერთი არ ჭირდებათ იქ. საპატრიარქოს ფეხებზე კიდია. შიო იყოს კარგად, ჯაღმაიძე იყოს კარგად, მომავალი თაობა გაიზარდოს, კაცო და მე თვითონ აირჩევენ. ეს საპატრიარქოს ცენტრში მიმდინარეობდა იქ ყველაფერი. გაიხარე ძმა, გაიხარე. შენც ასე. გაიზარდა უღმერთო ხალხი. გაიზარდა ურწმუნო ხალხი. გაიზარდა ტოტალურად ათეიზმით ცხოველებით ინსტინქტებზე მოქმედი ახალგაზრდობა, რომელსაც გააჩინათ მხოლოდ და მხოლოდ სიძულვილი და ზიზღი. ახლა სიძულვილში და ზიზღში გაზრდილი ხალხიდან რას ელოდებით უკეთეს? დაგვერდით ხალხო, დაუნდობლობა რა დონეზე არის, როგორ არინდობენ ერთმანეთს. როგორ არინდობენ, როგორი ზიზღია, როგორი ერთი მეორის მიმართ სიძულვილია. რამ გამოიწვია ყველაფერი? მარტივია ამ ყველაფერზე პასუხი. იმიტომ რომ ქართველმა ერმა ნებით თუ უნებლიეთ ქრისტიანობაზე თქვა უარი. ქართველობაზე თქვა უარი. TikTok-ზე ძმაო შეხედვა არ მინდა. TikTok-ზე შეხედვა არ მინდა, ესაა მიწიერი ჯოჯოხეთი. ესაა ნამდვილად ესაა ქართული საზოგადოების ჭეშმარიტი სახე. დღევანდელი ქართული საზოგადოების ჭეშმარიტი სახეა ძმაო, TikTok-ი. ეს კეთი ეგიდუნაშვილების და ამათი და ეს არის საშინელება, ეს არის ჩვეულებრივი ფსიქიატრიული კლინიკა. დააკვირდით. ეს არის საქართველო. ეს არის ქართული ანდეგრაუნდი, მიწისქვეშეთი. და მე ეს ანდეგრაუნდი TikTok-ებიდან რო გამოვადა, ქუჩაში რო გამოვადა, ურთიერთობაში რომ მიეცემათ საშუალება, უკვე ვირტუალური სივრციდან როგორები ხდებიან, აი ასეთები ხდებიან. ისეთი არაა საქართველო, ჩვენ რო გვინდა, ჩვენ რო გონია, ჩვენ რო წარმოგვიდა, აი ასეთია. და შენ ასეთ საზოგადოებაში ახლა მე ვინმე დამაჯერებს იმას, რომ ვიღაცას გული დაეწვა და იმის რა ქვია, თქვა კაი ხალხო, მეცინდება და არ ვიცი, მაინც აი მოფიქრება ხო გინდა ადამიანს რა. ზე ნოდარ დუმბაძის გინებისთვისო ხელი დაარტყესო.
41 წლის გარდაცვლილი წერლის გამო კი არა, ჩემო ძმაო. საკუთარი დედის გინებისთვის აღარ ურტყამს ხალხი ხალხს ერთმანეთს. რას ბოდიალობთ, რას აბოდიალებთ ხალხს. და გინდათ ეს დავიჯეროთ. არა, აქ არის ძალიან მარტივი რაღაცა. აქ არის ჩვეულებრივი ნაცკოცური დაპირისპირება. აქეთ არის კოც ბროდი, კოცი ახალგაზრდები. აი ეს ვარლამ ლიპარტელიანი და ეს ბიძინა ივანაშვილის ცოტნე რო ხელმძღვანელობს. თან ისე რო ხელმძღვანელობს, წევრიც რო არაა იქაობის და არ ვიცი რათაა წარმოდგენილი და აი ეს ბროდი და იქ მეორეს ბროდი. მეორეს ბროდი ეს ალტერნატიული სოროსელების ბროდი. თქვა ბიძინა ივანაშვილმა, რომ შუა უნდა გაიგრიფოს. ნორმალური ხალხი არც იქ მიდიან და არც იქ მიდიან. გამორიცხულია ვინმე მახლა არ დამიწყოს ლაპარაკი, რომ ნორმალურად მოაზროვნი ადამიანი, შობელი შვილს ეთქვის წადი ქართული ოცნების ახალგაზრდულში მიიღე მონაწილეობაო? თუ ის არ არის რაღაცა პარტიული ვირთხობით თუ არ უნდა შვილი გაზარდოს. აი მე შემოძმაო რამდენი მეუბნება მაგას იცი ზურა? აი რამდენი მეუბნება მაგას იცი? სააკაშვილის ბიძასთან დაკავშირებით? რამდენი მეუბნება? რომელი ნორმალური ადამიანი გაუშვებს საკუთარ შვილს იმ ახალგაზრდობაში და იმ ახალგაზრდულ ცენტრებში, სადაც ბიოლოგიური ნაგავი ზის, ისევე ეს გონება ჩამორჩენილი ჩლუნგი და ავადებული ავადმყოფი ეს ოლეოლა ხალხი და ვინ შეიძლება საკუთარი შვილი გაწიროს ისე დაჯდეს იქ და უსმინოს ბუღაძის რა ქვია დეისაძის ბურჭულაძის და ამ ბიოლოგიური ნაგვების იმას რა ქვია ტუალეტში უბორნიაში დაწერილ ლექსებს ვინ შეიძლება და ხალხი იმას ამაყობდეს რომ უბორნიაში წერ ლექსებსო და ამით რომ ბედნიერი და ეს ამათმა რომ უნდა შექმნან მომავალი საქართველოსი რომელი გაწირავთ თქვენ შვილს მასე რომ იქ გაუშვათ ან რომელი ნორმალური თქვენთაგანი გაწირავს შვილს გაუშვას იქ და ვინმე მოусმინოს ცოტნე ივანაშვილის ბოდვას და როშვას რომელი ერთი გაუშვებს კუნთმაგარი და გონება ჩლუნგი სპორტსმენების პირდაპირ ვამბობ ამას ტალახაძის თამადობით იქ მოსასმენად რაც არიან და რაც წარმოადგენენ კარგად ჩანს არც ერთ ნორმალური ხო არ გაუშვებთ ხო და ამათ სხვა ახალგაზრდობა არ აინტერესებთ ამათ სხვანაირი ახალგაზრდა არ აინტერესებთ ამათ აინტერესებთ აი ასეთი ახალგაზრდობა და ამათ თავიანთ რეალობაში სხვა არც არსებობს საქართველოში და ამათ მოუვიდათ ერთმანეთში კონფლიქტი დაერიან ერთმანეთს და ულაწუნებენ და ურტყამენ დაღუპულია საქართველო მე ნაწილნასწარმეტყველებია მეფე ცოტნეა პირველი იგი იქნება აუცილებლად მიტოა ხუმრობდი გონია ამათ თავისი ლელაკაგული აყავთ იმათ ნაწილნასწარმეტყველები აქვს რომ ცოტნე იქნება მეფე აგერ ალტინფოს ხალხი გამოვიდნენ აგერ შიომესამემ დალოცა კონსტიტუციური მონარქია უნდა აღვადგინოთო კონსტიტუციური მონარქია რო აღადგინო კონსტიტუციური მონარქია მანამდე უნდა ყოფილიყო ქვეყანაში ესეც არ ვიცი ეს რა განათლების დონე არის ეს კიდე ცალკე საკითხია გამოვიდნენ ახლა აქეთ შეიკრიბება ახალი ძალა რომელიც ძალაც ჩაუყრის საფუძველს კონსტიტუციური მონარქიის შექმნას იქნება საპატრიარქოს მხარდაჭერა ეყოლებათ თავისი პრეზიდენტი და როგორც გითხარით ახლა თუ ივანაშვილია და ბაგრატიონი არა მონახავენ ვიღაცას ბაგრატიონი გვარისას და მოვაწერიებენ ხელს და გახდება შეიქმნება პოლიტიკური ქორწინება როგორი ქორწინებაც ამას ახსნიან დავით სოსლანის და თამარ მეფის ქორწინებით ხო ეგრეა არა მარტო ეგ ყოფილა იგივე რუსუდანის ქორწინებასაც ახსნიან რომ მათი შვილები ჩვეულებრივად ბაგრატიონები იყვნენ და ეს კასტა ეს ურიების კასტა რომელიც მომჯდარი არის საქართველოში ბიძინა ივანაშვილის თამადობით საქართველოს სამეფოს გვირგვინის და სამეფო ოჯახის ქვეშ დაიცავს თავის ფურს და ქონებას მართლობის სტილი არჩეული აქვთ მოწონთ სინგაპური მოწონთ ესა რა ქვია
უზბეკეთი, მოწონთ ყირგიზეთი, მოწონთ თურქმენეთი, იმას არ ვამბობ, რომ ევროპა უკეთესია. ნამდვილად არ ვამბობ იმას, რომ აქაური დემოკრატიული დემოკრატიას და ამასთან უკვე დიდი ხანია ევროპამ გადაუხვია და აქ სხვანაირი ფონის დიქტატურა. თუმცა აქაც ოჯახური კლანები არის, რო ჩაყვეთ პოლიტიკურ სიღრმეებს ევროკავშირში. ძალიან მარტივად აღმოაჩენთ, რომ ეს პოლიტიკოსები, რომელი პოლიტიკოსებიც ახლა არიან ევროკავშირში, მე მქონდა ამ ყველაფერთან დაკავშირებით ბლოგი, ვისაც შეგიძლია ნახოთ, რომ ისინი ზოგი ან ფაშისტების შთამომავლები არიან, ან კომუნისტების შთამომავლები არიან და ოჯახური კლანი არის აქ ჩვეულებრივად ბიზნესშიც და ოჯახური კლანი არის ჩვეულებრივად აქ პოლიტიკაში და ისინი ზრდიან მომავალ ელიტებს. გონია თქვენ აქ სხვანაირად არის. ეს ფორმალობა ხალხის გამოსაშტერებას, მაგრამ ღია თვალისთვის არ ჩანს. ერთ და იგივე პერსონებზე არ დგას იქ სისტემა, სხვა სისტემაზე დგას ახლა. აღმოსავლეთში პირდაპირ ერთ სისტემაზე დგას და საქართველოში ქართული ანალოგია იქნება, აი ესეთი ვარიანტი. აუცილებლად იქნება ეს თქვენ გონიათ, მე ხუმრობდი ამას, რასაც გეუბნებით, ამას ვხედავ მე ამ ყველაფერში და თავისთავად ბუნებრივია, რომ ეს ასე იქნება. მე რატომ აქ ამაზე ლაპარაკი, კაცო, ჩვენ ქართველებს ჩვენებური მართლობის სისტემა უნდა გქონდეს. ქართული მართლობის სისტემა უნდა გქონდეს, რომელიც ადგილობრივ სპეციფიკას ეფუძნება და უნდა იყოს ეს შესაბამისი კანონით და შესაბამისი წესით დარეგულირებული და ამათ რო კითხოთ, სეკულარული სახელმწიფო აქვს და სვეტსკი კონსტიტუცია აქვს, რომლითაც ხალხის არჩევანზე არის საუბარი და ხალხს აქაც არავინ არაფერს არ ეკითხება. აქ წვეტავს 3-4 ადამიანი. და ეს რა ქვია, ბიზნა ივანიშვილთან შეთანხმებით გარეძალები. სხვა არავინ არ დანარჩენი ხართ ყველა, როდესაც გეუბნებით, რომ ნუ წახვალთ არჩევნებზე და ცირკში მონაწილეობთ, მე აბა რა ვქნათ, აბა ვინ აგვირჩევს. თქვენ აირჩიეთ სალომე ზურაბიშვილი? თქვენ აირჩიეთ ბიზნა ივანიშვილი 2012 წლის მერე? თქვენ გახადეთ ნაციონალური მოძრაობა, მეორე ის რა ქვია, პოლიტიკური პარტია? და ესე გახარია და ესენი? ნუ ღებულობთ ამ ყველაფერში მონაწილეობას. ნუ ფაქტია ესა, ღებულობთ ამას, რასაც ღებულობთ. და მე იმის თქვა მინდა, რომ ჩვენ უკეთესი ღირსი ნამდვილად არა ვართ. ნამდვილად არა ვართ უკეთესი ღირსი, არა ეს საზოგადოება არც პატივისცემას იმსახურებს, ეს საზოგადოება არც სიბრალულს იმსახურებს, არც ემპათიას იმსახურებს, არც ერთადერთი რაც გულდასაწყვეტია და რაც ნამდვილად წყდება გული, ჩემი სამშობლოს ისტორია, ჩემი თუნდაც უახლესი წარსული, ნამდვილად ის გმირები, აი ეს მინანება სიმართლე გითხრათ გასაქრობად თუ არა. ხალხს რომელსაც ამის განცდა არ აქვს და ხალხს რომელსაც ამის გრძნობა არ აქვს და სამშობლო არ აინტერესებს, მე იმ ხალხის ბედი ნამდვილად არ მაინტერესებს. არ მჭირდება მე ვერ ვეგუები, შეიძლება ზედმეტად მოეჩვენოს ვიღაცას, მაგრამ მე ასე მიმაჩნია. მე ასე ვთვლი, სამშობლო უანგაროდ თუ არ ეყვარა, შვილი არ მინდა ცოცხალი, მე პირადად ჯერ არ მყავს შვილი, 40 წლისა ვარ, მაგრამ რომ მყავდეს შვილი არ მინდა ცოცხალი, თუ იმას სამშობლო არ ეყვარა. და თუ მარტო იმან იცხოვრა საკუთარი ბედნიერებისთვის, საკუთარი ტრაგესუფლებისთვის და საკუთარი კუჭისთვის. არ მინდა მე ესეთი ცხოველის გაჩენა და გაზრდა. ნუ თუ სამწუხაროდ ესეთი ცხოველები არიან რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ აინტერესებს ცხოველურად გაზრდილი საკუთარი შვილი, როგორც ძაღლი დაყრის და ლეკვებს გაზრდის, ძაღლი ძალიან პოპულარულია. მე ახლა მეძაღლეების ქვეყანაში ახლა ნაღდათ არ მინდა მეძაღლე მყავდეს შვილი. ნაღდათ არ მინდა. მომისმინე წუთი შენ სახე და პროფილ დამალულო და ამას ქნილო და იმას ქნილო და ასე ქნილო და ისა ქნილო და ისო, ხო? ჯერ შენ სახელი და გვარი დაწერე წესიერად, ვინახა შენი სურათი დადევი. და მე იკითხე ეს ახლა თქვენაირი ეს ურიების ტროლები შემოხვალ და აქეთ რაღაცას გადმოაგდებ და იქეთ რაღაცას გადმოაგდებ, მე არ მაინტერესებს. კი არ გულისხმობ, პირდაპირ ვამბობ. შიო და ესე რა ქვია, ეგრეთ წოდებული კონსერვების ანასხლეტები ქმნიან ამ ყველაფერს ბიზნა ივანაშვილის დავალებით. ხო? ასე ხდება ეს. და დებილი არავინ არა. ყველა ხდება ამას. უკვე დაიწყო ხმების დაყრა, რომ ივანიშვილის ნამდვილი გვარი ბაგრატიონი იყო. არ ვიცი, შეიძლება ეგეც დაყარონ კი. რა პრობლემაა? რა პრობლემა არის? შემოგევლე ის რომ დაყარონ ეგ ხმები, რომ ივანიშვილი ბაგრატიონი. რა პრობლემა არის? მე როგორც ვიცი ხუხარშვილია მაგი. გორელი ებრაელი შთამომავალი.
ჯერ ივანაშვილად დაწერილი, მერე ივანიშვილად გადაკეთებული და ბაგრატიონსაც დაიწერს რა პრობლემა. ხო, ნუ მიდის რა თქმა უნდა დაყრიან ამას და ბევრი დაიჯერებენ და ახლა ამ ხალხისთვის, ხო? ვინც ახლა ბიძინაზე მლოცველები არიან, ხო? ბიძინა ივანაშვილი მაინც არის ის, რაც ამათ უნდათ რომ იყოს. ანუ ის არამიწიერი ქმნილება, კეთილი კაცი, ესა რა ქვია, რა ვიცი, საქართველოზე გულდამწვარი და გულდათუთქული მამულიშვილი, რომელმაც სამება ააშენა, ამდენი იქნა, იმდენი იქნა, ამათვის მაინც არის ბიძინა ივანაშვილი ეგეთი. რა მოხდა მერე კაცო, იაპონელებისთვის თუ არის ესა რა ქვია, იმპერატორი არამიწიერი ქმნილება, ქართველებისთვის რო იყოს ბიძინა ივანიშვილი, არამიწიერი ქმნილება, რა პრობლემა? არნაირი პრობლემა არა. ხო, კურთხეული იქნება, ვისგან იქნება, ჩემი ძმა, ჯაღმაიძიდან თუ შიოდან, რომელიდან იქნება კურთხეული? თუ იმიდან, რა ქვია, იაკობადან, რომლიდან, ოფელი მხედრიონელიდან, რომლიდან იქნება კურთხეული? მე წინააღმდეგი არა ვარ საქართველოში მეფობის სამეფო ოჯახის აღდგენის და მონარქიის და ამაზე არაერთხელ მისაუბრია, მაგრამ როგორ უნდა აღდგეს მონარქია და ვინ უნდა იყოს და როგორ უნდა გაიზარდოს მომავალი ადამიანი, რა ფუნქცია მოვალეობები უნდა გქონდეს და როგორი უნდა გაიზარდოს და როგორი უნდა აღიზარდოს მომავალი მეფე საქართველოსი. ხა, მთავარი პრობლემა და აქაა ძაღლისთავი ჩამარხული თუ არა ბიძინა ივანაშვილი ახლაც საქართველოს უგვირგვინო მეფე. ასია ეს. თუ სადა ერთი სჭორები რო იყო დაყრილი, ისე სადღაც ემთხვევა ისე ბიძინიჩის ამბავს, რომ საქართველოს უფლისწული იზრდება იმაში სადღაც მონასტერში და იქ პატრიარქი ზრდის და საქართველოს ყველაფერს თოხლავს. ვინც არ თოხლავს, იძულებული იქნება გაჩუნდეს. ასია ეს. არაფერი განსხვავებული ამაში არა. ხო და ვინც წინააღმდეგი არ იქნება, აი ესე მამუკა მდინარაძის ზონდერები გამოვლენ და ქუჩაში დაუმტვრევენ ხვირპირს. არ ეგონოს ვინმეს რომ იმ გამოსირებელს ხარს უჭერ. აი აქ უბრალოდ საქართველო, აი აგერ 40 წელიო უნდა ვიაროთო, 35 წელიწადია დადის საქართველოს სიბნელეში დადის. და ჯერჯერობით არ ჩანს, რომ სწორ გზაზე არის დამდგარი და არაფერი ბევრი არაა 40 წლამდე დარჩენილი. 5 წელიწადში თქვენ გონიათ რამე შეიცვლება, არაფერი არ შეიცვლება. იგივე პოლიტიკური კლასია, იგივე აზროვნება და ესე შემდეგ. მორჩა დამთავრდა. არ ვიცი მე იზრდებაო და იქ ხორხე ბაგრატიონიო და იქისო და იქესო. მე მაინტერესებს აი ელემენტარული კითხვა მინდა დავსვა. აი ელემენტარული კითხვა სვა. ზოგს მეფობა უნდა, ზოგს პატრიოტობაზე აქვს თავი, ზოგს რამეზე აქვს თავი. აი იყავით, ხო? არ გართმევთ. იყავით. მეფეებიც იყავით, პატრიოტებიც იყავით, რაც გინდათ ის იყავით. ეს ქვეყანა ხო თქვენთვის გინდათ, მეფეებს, პატრიოტებს და ასე შემდეგ. ხო და ამ ქვეყნის მიწას რო ყიდით და სხვა რჯულის ხალხს ასახლებთ ქვეყანაში, ეს რომელ პატრიოტობაში და რომელ მეფობაში შემოდის? ამის გამცეს ვინმე პასუხი. ეს რომელ პატრიოტობაში შემოდის? სადმე გინახიათ თქვენ საქართველოს მეფე, რომელსაც ერთი მტკაველი ქართული მიწა გაიყიდა? სადმე გინახიათ? არ არის ეგრე ძმა, აი მე მგონია რომ გამრყნელები ყოველთვის იყო ერის გამრყნელები და ერის გადამგვარებლები ყოველთვის იყო. ახლა მე საქართველოს ისტორიას რომ კითხულობ და რომ იმას კი არა რა ზევით რას ლაპარაკობს. სინამდვილეში რაცაა შუა საუკუნეების განსაკუთრებით საქართველოს სამეფო ტახტი, დარბაზი, ეკლესია გარყვნილი რო იყო და გადაგვარებული რო იყო განსაკუთრებით შუა საუკუნეებში, ისეთი გარყვნილი და გადაგვარებაზე ჯერ არ მიგვეღწევია. მე შეიძლება მიღწეულიც აქვს, იმიტომ რომ დღეს მონობამ სხვა ფორმა შეიძინა და მუშახელის საბაბით ყიდიან საქართველოს მოსახლეობას და პირდაპირ გამოვიდა ბიძინა ივანიშვილი და თქვა
აგერო კაცო, წადითო მოგიწყობთო იმას და წადითო იმუშავითო სხვაგანო და უცხოეთშიო და ნამუშევარითო შემოიტანო. გარაფერი კი არ ხდებოდა განსხვავებული მაშინ. ოსმალებს ყველა კატეგორია მიყავდა. როგორც ახალგაზრდა, ისე მოხუცი. და მოხუცს რო ეკითხებიან მაშინ, კაცს რო ეკითხებიან, რატო ყიდიო დედასო, მოხუცს დედასო, რატო ყიდიო? ის რას პასუხობს, იცი? ოსმალეთის იმპერიაშიო დედაჩემი უკეთესად იცხოვრებსო ვიდრე საქართველოში. ხო ისია დღეს რამდენიც კიდე იმდენი ყიდის საკუთარ მშობელს, წადი და იმუშავე და გამომიგზავნე და კაი და ბედნიერი ცხოვრება მქონდეს. ზოგიერთი თავის იყიდის თავს. და თქვენ გონიათ სასულიერო პირებს არ ქონდეთ მაშინ ლომის წვლილი ამ ყველაფერში? ამას სასულიერო პირების მხარდაჭერა რო არ ყოფილიყო, როგორ იქნებოდა? გადახედეთ რას აკეთებდნენ. გადახედეთ აფხაზეთის კათოლიკოსი რას აკეთებდნენ. არა მარტო აფხაზეთის 250 წლის მანძილზე. ყოველწლიურად 12000 სიტყვა იყიდებოდა. თქვენ გონიათ დღეს ნაკლები ხდება? დღეს არაა გაყიდული საქართველოს, დღეს არ იყიდება ქართველი ერიც იყიდება და საქართველოს იყიდება. ამაზე ხვის ამოღება არავის არ უნდა. მომისმენ ერთი წუთი ესე რა ქვია, მინდა გიპასუხო, თამას მინდა უპასუხო, ვინ გითხრა შენ რომ ესე რა ქვია, საქართველოს გაყიდა, ესა რა ქვია, ქართველმა მეფეებმა გაყიდა ის, რომ სხვა ეროვნებები გაჩნდნენ საქართველოში. თუნდაც თქვენ არ აგავთ ქართული გვარი და ამბობთ. საქართველოში სხვა ეროვნების ადამიანები მოდიოდნენ თავის შესაფარებლად, საცხოვრებლად და აბსოლუტურად ნორმალური იყო ეს, რომ გამოქცეულს და დევნილს იფარებდა საქართველო. ეს ყოველთვის ასე იყო. ერთადერთი მასობრივი ჩამოსახლება, რომელიც გააკეთა საქართველოს მეფემ უცხოტომელების ჩამოსახლება საქართველოში, ეს იყო დავით აღმაშენებელი, რომელმაც ყივჩახთა 40000-იანი ურდო ჩამოასახლა საქართველოში და ყივჩახთა 40000-იან ურდოს დაევალა, რომ ურდოს თითო ოჯახიდან თითო მეომარი ყოფილიყო. და ებრძოლა მან საქართველოს გულისთვის. ერთადერთი შემთხვევა, სხვა შემთხვევა მე არ მახსენდება. რომ როდესმე რაც შეეხება იმას, რომ საქართველოში სხვა ეროვნების ადამიანები მოდიოდნენ, ცხოვრობდნენ და საუკუნეებია ცხოვრობენ, იმიტომ მოდიოდნენ და იმიტომ ცხოვრობდნენ, რომ საქართველოში ეცხოვრებოდათ მათ. და ღირდა საქართველოში ცხოვრება, ვიდრე სხვა ქვეყნებში მაშინ. იმიტომ რომ ეს ის ქვეყანა იყო, სადაც ანტისემიტიზმი აგერ 26 საუკუნეა არ ყოფილა. ხო? იმიტომ ეს ის ქვეყანა არის, სადაც მართლმადიდებელი, კათოლიკე, იუდაველი და მუსულმანი ერთად ლოცულობდა გვერდისგვერდ მეჩეთში, ეკლესიაში და სინაგოგაში. ეს იყო ზნეკეთილი ბუნება იყო. ზოგიერთი დამოყრება იყო, ნათესაობა იყო. და აქედან გაჩნდა დრამაში თუ მესართ არა ვარ წინააღმდეგი იმ ადამიანების, ვინც საუკუნეებია საქართველოში ცხოვრობენ. მაგრამ ეხლა დღეს რომ მეუბნებიან იმას, რომ ქალაქი უნდა ავაშენოთ, სადაც დემოგრაფიული დარტყმის ქვეშ მყოფი ქვეყანაში უნდა ჩამოასახლოთ 70000 არაბი. ეს არ არის ყივჩახთა 40000-იანი ურდოს ჩამოსახლება საქართველოში. არ არის ეს. ეს რა არის, იცი? ეს არის, როდესაც შაჰ-აბასმა საქართველოს მოსახლეობიდან გაწმენდილ ტერიტორიაზე კახეთში კაკელის ენის ხალხი ჩამოასახლა. ეს არის. ჩემო კარგო, სადაც დგას ის სახლი, სადაც ყიდულობ, აი ბინაო რო იძახით ელემენტარული. ის ბინა მიწაზე არ დგას. იმ ბინებს, იმ 70000 იმის რა ქვია, არაბის ქალაქი, სადაც უნდა გაშენდეს, ის ტერიტორია, სადაც დგას, იმ მიწაზე არ დგას. არ ეკუთვნის მიწიან, ეზოიან, ყველაფრიანად, მათ მობინადრებს იქ სადაც არიან. ეხლა თუ იმას ამბობთ, რომ თუ სასოფლო სამეურნეო, ესა რა ქვია, მით არ იყიდება, სასოფლო სამეურნეო მიწა არ იყიდება, მაგაც არა, მასე საქმე ჩვეულებრივად უცვლიან სტატუსს და კონსტიტუციის გვერდის ავლით სახნავსათეს მიწას გადააქცევენ საკარმიდამო მიწად
და ყიდიან ჩვეულებრივად. რა მნიშვნელობა აქვს მე მარტო არაბებზე კი არა მაქვს ჩემო ძმაო საქმე. სრული ინტერნაციონალი. ჩვენ რო ვიყოთ იმხელა ერი და იმხელა დომინანტი ერი, რო რა ვიცი 20 მილიონი და 30 მილიონი და ჭირდებოდეს მოსახლეობის იმპორტი, როგორც გააკეთა შვედეთმა თავის დროზე 60-იან წლებში მიიღო მოსახლეობა, იმიტომ რომ ეკონომიკა იზრდებოდა და მუშახელი არ ქონდა. ეგ სხვა საკითხია. მაგრამ ჩვენ რო ვართ ქვეყანა და ერი, რომელშიც საკუთარი მოსახლეობა გარბის საქართველოსდან, და ამ დროს ჩამოყავდა ვიღაცებს ასახლებს ქვეყანაში 1, 2, 3, 100 და 200 კი არა. 10,000-ობით. და ის როდესაც ბინადრობას ღებულობს, დოკუმენტებს ღებულობს, ცხოვრების უფლებას ღებულობს და ასე შემდეგ და ხდება ქართველი. საქართველოს პასპორტით ქართველი. და მით უმეტეს ახლა ფული ამ დიდარ ხალხს, რომელსაც რა პრობლემა აქვს საქართველოში ის. ამაში ძალიან დიდი სხვაობა არის. დავით აღმაშენებელმა თუ ჩამოიყვანა და თუ ჩამოასახლა, კივჩაღები, მან თავისი პასუხისმგებლობა დააკისრა და ამათი პასუხისმგებლობა რა არის? ამათი პასუხისმგებლობა არის ის, რომ ჩამოვიდნენ ფული იშოვონ და ფული დახარჯონ საქართველოში. ესაა ამათი პასუხისმგებლობა. საქართველოს მოქალაქეები ყავდეთ მათ ფეხსაცმელების და ტანსაცმელების და ამათ და ამათ წმენდავებად. ხო და არ ვიცი მე მიკვირს იცით სხვა რაღაცის მიკვირს. დღეს რო კითხო ქართველებს, რომ საქართველოს მოსახლეობას რო კითხო, რომ ამის წინააღმდეგია და აქციაზე ეს ხალხი არ გამოდის, 333 პარტიაა, ხო? აი აქციას არ ქმნიან. ელემენტარულ კითხვას სვამ. ამ ხალხს რატო არ შეაქვს საჩივარი? აი პარტიებს 333 საჩივარი რო შევიდეს, რატო არავინ არ წერს საჩივარს? იმიტომ რომ ამ პარტიებმა საჩივარი რო შეიტანოს, სასამართლო პროცესები დაიწყება და სასამართლო პროცესები რო იქნება, ინვესტორის გაჩერდება და საქმეც გაჩერდება. და რო შეხედავენ იქ რომ ამდენი სასამართლო დავამიდის მისი ქალაქის წინააღმდეგ, არ მინდა ძმაო თქვენი ისა და არ მინდა შარზე და ადგება და წავა. არავის არჩელი არ შეაქვს, ქუჩაში გამოსვლა არავის არ უნდა. რას მეუბნები ახლა თამას ჩემო ძმაო, მე ვიყავი ერთ-ერთი მე ვიყავი ჩემ მეგობრებთან ერთად, რომელიც ერთი ომი ჰქონდა მაგაზე, რომ კონსტიტუციაში მაგით ჩაეწერათ. 2017 წელს, როდესაც დედას იტყნავდა მდინარაძე და ესა რა ქვია, კობახიძე, რომ ჩვენ გვიძახოდა ამის გამო კომუნისტებს. და ილიას გზაზე იარეთო. ამას გვიძახოდნენ კომუნისტების გზაზე უნდა დიხართო. მის მერე რამდენ მიწასაც გინდა გაჩვენებ ძმაო, რომ შეუცვალეს სტატუსი და სახნავსათესი მიწა, გახდა საკარმიდამო მომიწის ნაკვეთი და გაყიდეს, დაასახლეს და ისქნეს. ხო და ამიტომა ძმაო არ არსებობს ქვეყანაში არანაირი ოპოზიცია არ არსებობს. სისულელია ეგ ყველაფერი. ყველა ერთი ხალხია. ისევე როგორც ქოცური ახალგაზრდობა და ამათი ურჯულოების ახალგაზრდობა არის ერთი და იგივე, ისე არის ის მათი მშობლებიც. განსხვავება კი არა რამე. ეგა? ახლა ედიკამ რო საქართველო გაყიდა, ახლა თუ აქ გაგებული ხალხს, არ ვიცი. ცუდათაა საქმე, მაგრამ აი მარტო ედიკა რო ყოლოდა ამ ქვეყანას გამყიდველი, კიდე რაღაცნაირად ერთ მოღალატეს მოულიდით. მე თქვენ გეკითხებით, აი 118 ადამიანი უყურებს, ძალიან გთხოვთ დამისახელეთ დღევანდელ ქართულ პოლიტიკურ სპექტრში გამყიდველი კი არა. ერთი პატრიოტი დამისახელეთ, რომელი პატრიოტის არის ერთი პატრიოტი. ახლა ის კონკავშირი ჩემო ძმაო მილიონს ჯობდა ამათ იმას რა ქვია რო ვაკვირდები კონკავშირის ისა მილიონს ჯობდა ნაცკოცურ ახალგაზრდობას იმიტომ რომ იმათ თუნდაც ლოზუნგების იმაზე რა ქვია დონეზე შრომა და ხელის განძრევა და ეს ქონდა და ამათ ლოზუნგების დონეზე რა აქვთ პლან წამალი გადაგვარება გეი პარადები და უბედურება და იმით მეორეს ბიძინე ხო აი ვერ მისახელებთ ვერავინ ხო დამისახელეთ ერთი პატრიოტი პოლიტიკოსი ერთი ადამიანი დამისახელეთ ვინც დღეს საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში არის და არის პატრიოტი ადამიანი რომელიც ამბობს სიმართლეს აი რა თუ ჩემი ძმა ხარ რა კარგი რა
მოვისმინე ჩემო ძმაო, მე მაშინ ერთ რაღაცას გაგახსენებ. თუ ეგ ადამიანი პატრიოტია და სხვები პატრიოტები არიან, როგორ მოქმედებდნენ იმაზე, რა ქვია, ქართული მიწის გაყიდვასთან დაკავშირებით. დამანახეთ ერთი. როგორი რეაქცია ჰქონდათ. ზოგი დუმილს ირჩევდა, ზოგი ხელისუფლების გაправებას ახდენდა, ივანიშვილია პატრიოტი კი. მერაბი ვინა? მერაბზე და ზვიადზე არ მაქვს ლაპარაკი. ვარდენა მაგარია. ხო და კაი, თქვათ ნებისმიერს დაგეთანხმებით. კაი, თუ გინდა ვარდენა იყოს, თუ გინდა ვინც იყოს, ელემენტარულს გეკითხებით. აი თქვენ თქვენს მიერ დასახელებული ესა რა ქვია პატრიოტები. მე რო არ გამომივიდეს ისა ლანძღვა და გინება. გამეცით მაშინ პასუხი, რადგანაც თქვენ ამბობთ რომ ეს ხალხი პატრიოტია, გამეცით პასუხი მათი ნამოღვაწარი სამშობლოს რა ატყვია პატრიოტული. რა გააკეთეს მისაბაძი მაგალითი სამშობლოსთვის და ერისთვის და მომავალი თაობებისთვის. ხო რა გააკეთე? გინდა გუგავა აიღე, გინდა ის აიღე, რა ქვია, ჯაფარა და ესენი და ესენი. ხო და რა გააკეთა შენ შემოგევლე ესეთი მაგაცმა, აი მართლა კითხვას გისვა. რა გააკეთა ეგეთი მაგაცმა, რომ იმსახურებს პატრიოტი პოლიტიკოსი, პრინციპული პოლიტიკოსი ადამიანის წოდებას. გამეცით პასუხი. იმიტომ რომ შენ მოგწონს მაგით ვა პატრიოტი, მაგით არ ხდება პატრიოტი. მაგით არ ხდება ადამიანი ესა რა ქვია, რომ რაღაცა არ მოწონს. ნებისმიერზე გეკითხეთ, მე არავის არ განვიკითხავ, ყავს ნებისმიერი გვარის აიღეთ და მითხარით რა გააკეთა ქვეყნისთვის. ხო ასახელებთ. ნებისმიერ გვარს ხო ასახელებთ. ხო და ისიც მოაყოლეთ რა გააკეთა პატრიოტული მისი ქვეყნისთვის. ისი არა, მე მომწონს და პატრიოტია ამიტომ. არ არის, ყველა არის სისტემის ჭანჭიკი. და ყველას აქვს თავისი ინტერესი. დღევანდელ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში პატრიოტები არ არიან. რას უნდა ვფიქრობდეთ, ჩემო ძმო? არის იმ იდეოლოგიის წარმომადგენელი, ნაკითხი ბიჭი არის, მაგრამ არის იმ იდეოლოგიის წარმომადგენელი, რომელი იდეოლოგიაც მე მიმაჩნია ჩემი ქვეყნისთვის არასწორი. ისე ნაკითხი კაცია, კი. მინდა მაგას პასუხი გავცე და გავცე. ვერ მისახელებთ რა. იმიტომ რომ არ არსებობს რა. ახლა ეს ხალხი თავს ახლა არ ვიცი, პოლიტიკოსი ელემენტარულად იმით არ ხდება ადამიანი, რომ ქუჩაში გამოვიდეს და მიტინგზე დადგეს და დროშა გააქნიოს, რომ ესა რა ქვია, მე ამის წინააღმდეგი ვარ. არ ხდება ამით პოლიტიკოსი. პოლიტიკოსის მისი ნაცხოვრები გზა უნდა ეტყობოდეს მისი ქვეყნის დადებით თუ უარყოფით მოვლენებს და მე დაგისახელებთ თქვენ აბსოლუტურად ნაციან, ქოციან დღევანდელი პოლიტიკურ სივრცეში მყოფი ადამიანებიდან მათი ნამოქმედ არის გამოღებულ ნაყოფს და მათი პარტიების გამოღებულ ნაყოფს, რამაც ჩვენი ქვეყანა ამ დონემდე მიიყვანა. ეგა მეტერები. იმედი რა თქმა უნდა მაგათი არავის არ უნდა გქონდეს. სურა დარხეული რო გვაქვს ახლა გაიგე ძმა? აი რაღაცის ქართველებში არის რაღაცა ესეთი რა, მომავლის იმედი არის ღმერთი გვიშველის. რა შეხედულება მაქვს ძმა, ჩვეულებრივი სისტემის ჭანჭიგია. ცუდი კაცი არაა პიროვნულად, მაგრამ ახლა ის რომ თავგადადებული და თავმოკვდარი პატრიოტია, გამახსენეთ მაგის გაკეთებული საქმე და მაინც ასე თუ ისე მაინც ამ სისტემას აპრავებს. ახლა გულაშვილის და მანჯავიძის მეგობარი როგორ შეიძლება გიჟი პატრიოტი იყოს? თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა ყოფილიყო შევარდნაძის მეგობარი? დავდებ ჯიგარო მაგ ვიდეოს განხილვას. დავდებ მაგ ვიდეოს განხილვას და მივხვდები. დავდებ. იაგო ეს ხუჩია?
ხო ახლა ხვიჩიაზე რა გითხრა იცი სიმართლე გითხრა ხვიჩიაც ჩვეულებრივი ბიძინა ივანიშვილის შექმნილი გირჩის ისაა მაგრამ ხვიჩია სხვებიდან განსხვავებით უნარიანია და თუნდაც ის გააგრძელეს საქართველოს ისტორიას რასაც აკეთებს არ არის ცუდი საქმე ყოველ შემთხვევაში ქართული დოკუმენტალისტიკას დარჩება და სივრცე ეძლევა ხალხს რომ ისტორია გაიხსენოს და ბევრი რაღაცა ადამიანმა რაც კაიც გააკეთებს თუ ცუდს გააკეთებს არ უნდა დაუკარგო ახლა იაგო ხვიჩიაზე ახლა ეროვნული როგორ უნდა თქვა პატრიოტი კი ბატონო თამას გეთანხმებით მასია აბსოლუტური 99% კი არა 100% პოლიტიკაში ვინცა ხალხი არის პირადი ვიგოდისთვის არავინ არა საქართველოს პატრიოტი არა ტყუილია ეს ეგ პატრიოტების ბედია საერთოდ ეგ ამიტომ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ერი ამერე ვინ ნიშნავს კალბატონო დოდო საქართველოში ვინმეს პოლიტიკოს და საერთოდ ვინმეს პარლამენტარი როდის მერე იყო საქართველოში ვინმე ხდებოდა დამსახურებით როდის ყოფილა ეს დღეს ხდება ეს პარლამენტში არის ყველა ჩათლახი აფერისტი უნარიანი მოხერხებული ან სპორტსმენი ან ცნობადი სახე მაგრამ არამც პატრიოტი და ეს სხვათა შორის არა მარტო დღევანდელი სცენი ქართული საზოგადოების მე გაგახსენებ თქვენ იგივე ილია ჭავჭავაძეს და იგივე აკაკი წერეთელს ვაჭრებმა და იმათმა აჯობეს რა ქვია არჩევნებში ეს ახლანდელი სცენი არა მარტო არა ეკაც პოლიტიკოსი მე კარგი კაცების მეტი რა არის თუ ზმახარ ღმერთთან უკნას რომ ყველა გაწყდეს მაგრამ პოლიტიკაში ვინც არიან ვისაც თქვენ ხედავთ ეკრანებზე ვისაც მიყავს დისკუსიები ვინც საზოგადოებას მოუწოდებს მხარი დაგვიჭირეთ გვერდში დაგვიდექით ეს შეიძლება თქვენ არ იყოს პარლამენტში მაგრამ პოლიტიკური ფიგურა იყოს მაჩვენეთ ერთი ადამიანი ვინაა პატრიოტი საქართველოს გამომეორებელია ქალბატონო მე ვთქვი რომ ის ცუდი ადამიანია მე არ ვამბობ იმას რომ ის არის რა ვიცი თავდადებული გიჟი პატრიოტი ადამიანი რომელსაც რაღაცის შეცვლა შეუცვლია საქართველოში რა შეიძლება ეგ არის კულტურა აქ ამას დანარჩენებიდან განსხვავებით ესეა ხოდა მოდი ახლა დავიწყებთ მოდი ვთქვათ ვაღიაროთ რომ სადაც პატრიოტები არ არიან სადაც სამშობლოზე ფიქრი არ არსებობს სადაც სიმართლისთვის და სამართლიანობისთვის ბრძოლა არ არსებობს იქ უკეთეს არ უნდა ელოდებოდ იქ მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება უარესი და უარესი ამიტომ იქნება ამ ქვეყანას უარესი და უარესი მე რა ვიცი თქვენ თვითონ მიდით და ამ უარესში და უარესში ცუდზე უარესი აირჩიეთ ავი, კარგი, შემოგარგებოთ, დაგემშვიდობებით, თუ ვინმეს რაიმე კითხვა გაგაჩნიათ, დამისვით კითხვა ამბებთან დაკავშირებით და გაგცემთ პასუხს თუ არა და დაგემშვიდობებით, სამუშაო მაქვს, ვასრულებ რაღაცეებს და მალე შემოგთავაზებ. ნუ მასა რასაც ამჯობინებს, ნუ ახლა მასა საკითხავია. აი, ნანიკო, საკითხავია ეს მასა. იმიტომ რომ მაქსიმუმ საქართველოს ესე რომ ვთქვათ არჩევნებში მონაწილეობდეს ამორჩევლების 40%. მაქსიმუმ ეს ყველაზე დიდი. დარჩენი უბრალოდ არ მონაწილეობს ამ ყველაფერში. 40%-ის 51% არის 20% პლუს 1, ხო? ანუ დღევანდელი ხელისუფლება რომელიც იძახის რომ უმრავლესობა ვართ, რეალობაში წარმოადგენს მოსახლეობის 20%, 21%. აი ეს 20% კიდე მოძებნილია და მოხიგულია შიშით, შანტაჟით, მოსყიდვით, დაბოლებით, მუქარით, სამსახურიდან გაგდებით,
ვალდებულებით, ხახვით, კარტოფილით და უბედურებით. გავაკეთებ არჩიბალდთან ბევრი ვიდეოები აქვს დასამონტაჟებელი და ჩამოვიდა ძალიან ისეთი ბევრი სამუშაო აქვს და აუცილებლად მექნება არჩიბალდთან ვიდეო ტრანსლაცია. კარგი, შემოკარგებო. მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა და თუ თქვენ ვინმეს ქართველ პატრიოტ პოლიტიკოს ნახავთ, მეც გამაგებინეთ, არ დამტოვოთ ისე რომ არ ვიყო ამ ყველაფერზე საქმის კურსში. მანამდე კი აი ესეთი ახალგაზრდობა და ესეთი რეაქცია ქვეყანაში მიშა ბიძინას მიერ გაზრდილი თაობა და მიშა ბიძინას მოქმედი სისტემა არაფერ ახალს ვერ შექმნის, ვერაფერი ახალი ვერ შეიქმნება, იქნება იგივე პიარი, იგივე ტელევიზიებში რეიტინგებით საუბარი, იქნება იგივე ზონდერული ჯგუფები, იქნება იგივე მიწის გაყიდვა, იქნება იგივე სინგაპურში ვიზიტები და ახლა ასია საჭირო და ასე შემდეგ და ეს ერთი და იგივე ხალხია. სახელი და გვარი იცვლება, თორე სისტემა კი არ იცვლება. კარგად.